დავიწყო არ შეიძლება. არის ეს დეკამბავი? არის ეს დეკამბავი? ეს მომასწრო რა, ამაზამ რო იჭხოს და დაიწყო. ერთი აი მაგ სუპერ დამახ. თუ ასე შევიკიდან რა ჩემზე რა, სიმაცინაზე დამახავს. შეიძლება ეგ არის. შეიძლება იქიდან გამზებელი დამეკავშირდება ამ დღეებში და სავარაუდოდ ან სასამართლოში მომიწევს მისვლა და ან ისე პოლიციაში. არ ვიცი ზუსტად ამ ეტაპზე, მაგრამ ფაქტია რომ გამთავისუფლებას გაფრთხილება დავწერა და ხელწერილი ხალხიდან გაუსრულებელი და ბიჭებსაც ამთავისუფლებენ, ანუ მე სამართლოში მომეყვანეს და დანარჩენი ნაციონალისტები სამინისტროში წაიყვანეს ვარკეთილში.